Galatis monastris წინამძღვრის გადარჩენა სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. Არქიმანდრიტმა იოსებმა თავი გაწინა და სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად ცეცხლმოკიდებულ კელიაში შევიდა. ისტორია, რომლითაც დღევანდელ ეთერს ხსნიმ ძიმეა. Galatis monastris წინამძღვარი უკანასკნელ გზაზე გუშინ გააცილეს. 30 წელი მოღვაწეობდა ისტორიულ სამონასტრო კომპლექსში, ყველაზე მოკრძალებული და ყველასგან გამორჩეული ცხოვრების წესი ცხოვრობდა. Ბერიოსები მონასტრის ტერიტორიაზე დაკრძალეს. Განსასვენებლამდე არქიმანდრიტი ათასობით ადამიანმა მიაცილა. Варлам ციკლაური мама იოსების ცხოვრების ძიმე ჯვარზე მოგიყვებათ და გიჩვენებთ ბერის უკანასკნელ ლოცვას საავადმყოფოდან. Mama Iosebi იყო გზავნეულთა შუქურა, იცი? Და ეს იყო სამღვდელო სამჭედლო. Თითქმის სრულიად დასავლეთ საქართველოში სასულიერო პირები მისი მოქცეულია. Ძალიან უბრალო იყო პირველში გამოყობრას ურთიერთობაში ადამიანებთან. Ძალიან ბევრი გვასწავლა, დაგვანახა, დაგვიტოვა სითბო, სიყვარული. Სხვა კაცი იყო, მე ყოველთვის როცა მას ხვდებოდი, ფიქრობდი, რომ ეს მიწიერი არის. Ai mi-i ცხოვრება იყო მოწამეობრივი. Ჩემთვის mama Iosebi არის, ანუ სიკეთე, სიცოცხლე, ყველაფერი რა. Mama Iosebi Burjanadzeze წარსულში საუბარი უჭირს ბერსაც და ერისკაცსაც. Საქართველოს 60 წლის არქიმანდრიტს გლოვობს, გელათის ისტორიული ტაძრის და მონასტრის წინამძღვარს. Tekusmeti Ian Ruiz Game, mama Iosebi Satuis, sabe disero aghmochinda. Ghamis 12 saati ikneboda, aivanze gamosulma arkimandritma stumris keliashi utsnauri natheba shenishna. Miuakhloda da dainakha rom senak sadats stumars unda zineboda tsetskhli ekida. Mis gadasarchenat almodebul keliashi daupikreblat chevida. Sabedmierot kelia tsarieli dakhvda. Tsinamzgvarma shishveli khelebit daitsqo khanzris chakroba. Dartsmnoli siki ariqo is adamian da daitsqo am tsesli chakroba. Moedot 60 tsetskhli. Khanzari male monastris sadzmomats shenishna. Keliebidan gamosulebma tsetskhlis alshi gakhveuli arkimandriti dainakhis. Როგორც კი მივირბინე, ეს ალი კიდე მეტად გაძლიერდა. ისტანი სამოსე და ეს წყალი რო გადავასხი ჩაქრა. ოღონდ წინდებზე დარჩა კიდე. Და ეს უცებ ხელი ჩაუქრე და ძალიან შემატყრო გამიცდით და წარმოედგინე მეუნება რომ უბეშინია. Mama Iosebi საავადმყოფოში გადაიყვანეს სხეულის 50%-იანი დამწრობით. Სასულიერო პირის სიცოცხლის გადასარჩენად ექიმები ბოლო წუთამდე იბრძოდნენ. Ეს მდგომარეობაო, რაც ახლა მდგომარეობაში ვარო, კიდე მეტად ჩამაღმავავ საკუთარ თავში და ახლა მე გავდივარო გოლგოთის გზას. Ეს მისი ხორციელი ცხოვრების უკანასკნელი კადრებია. გელათის ტაძრის წინამძღვარი 30 იანვარს ღირსი მამა ანტონ დიდის ხსენების დღეს საავადმყოფოში აღესრულა. ხორციელი გასაცემი სიხარულ არიან მონათაშეთის მოსვასალი ჩვენს უმს და აბა ბადლიგებრალეთ. დიმადმა დაგვეცით. იქით განუბეშება. მარაფერი არ არის ეს. Gadavo. Kasas teli khoits unda gikharodes. Arades matlobde tukols, qovelive siketisatis da qovelive imaze didi siketisatis, rats chven aptoganaze. Gansakutrebuli mozghvari da qvelasgan gamorcheulis asuliero piri. Ase itsnobdnen mas Kutaisshi da Sakartveloshi.
Arkimandriti Iosebi Imeretshi, Obchashi, Murtsmune ojakhshi daibada. Mama Georgi Burjanadze im urtules tslebshi, rodesats eklesias da murtsmuneebs devnidnen, medavitne iqo. Burjanadzeebs 4 shvili sheezinat, 3 biji da 1 gogo. Samive vajma tavi upals miuzgna. 4 tslidan marxulobda ube. Bavshobidan shezeruli iqo. Misi mamam Mi David ne opta da lucesc azași itruloda. Mama Iosebi uțfat gahta cuda turme. Ai, ce gone pa da garga. Da am dros, mama ar mi acție uratre pa imdeni. Es mrel maru da ina halbati torola i o mașin da azași. Rasa kete se scați. Da gahdze la luc. Ramon de nimic, haș, hanși tuiton samodga, mi-o bine mama asta. Mihelat smena conata, ce este disicuarul. 30 წლის იყო ბერად რომ აღიკვეცა იმ დღიდან გელათის სამონასტრო კომპლექსი არც ერთი წუთით დაუტოვებია დღეს ლოცვაში ატარებდა მთელი მისი ქონება ამ პატარა კელიაში ეტეოდა სადაც მხოლოდ დასაძინებლად შედიოდა მისთვის მთავარი უფლის მსახურება იყო პალტო აჩუკეს სვირფასი პალტო ერზამთარსო აუმა მაუთო მოქმობჯი ესე ძალიან მაგარი იყო რა ღირს ეს პალტო ცვირ ძალიან Nu, mădlova gata u xata cum apare, da, gata na ertertă damian se spălto, gaiți da, da, monasterișii gida zetip cuieli te răcirete gătat, da, nașiri tu, să cum am tu, așa șem. Tu dai na xata saat, saan tu infar, saan peicet, să gata tu ce, tiere tu da, măt xoiu, mere gaiți te da, am să gla gata vaqtiv, da, ai, am mama u gata juriat, juriat eu pro gata vaqtiv, anu este xumrot, da, anu tu, am șezile xat, șezile eclesia. Mama Iosebma 80-იან წლებში დაამთავრა მცხეთის სასულიერო სემინარია. Მოგვიანებით თავად გახდა ლექტორი. ლიტურგიკას უკითხავდა ქუთაისის სასულიერო აკადემიის სტუდენტებს. მისი სტუდენტი იყო დეკანოზი იონა გიორგაძეც. კაც უყურებდი. მე მეც მოვიქეს ერთმანაშიც. წყლის ნაპერწკალი მოგვიძია სულში. ეს კაცი იყო ჩვენთვის ქუთაიბრივი ანარეკლი. სუფეხი დადიოდა. Მე ჩემი თვალის მახსოვს ნანახი რო ai sueli, harabis adridan, odisat shuahamia chantar, da, dila sakamo idoda, sueli, sulana porit modi, da, mereț ira, da, vehmerț e godit, mamă, da, ai suenes, ho, da, mie ne vio, ara, cerg merț mi-a got, pati, da, mereț, da, ai suenes. Paranț, am zis, gale se marcea. Rogurț, mermona sunebi, ceni dedebi, ceni mame, vidar am dezat, spui, da, 2019 წლის ივნისის თვეში გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე მეუფე კალისტრატე მამა იოსები მასთან კლინიკაში დაიბარა და არქიმანდრიტის ხარისხი უბოძა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მეუფემ სასულიერო პირი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. Მის განვლილ გზაზე, სიკეთეებზე, უფლისადმი, განსაკუთრებულ მორჩილებაზე და სულიერი შვილების სიყვარულზე მრევლს დაუსრულებლად შეუძლია საუბარი. Ეს პიროვნებად ცხოვრობდა მრევლი დაიცოდა მრევლის ყველაფერი. Ნუ აი რაღაც გაჭირვება ზოგჯერ რომ ქონდა ისე დრო შემოგეხმიანებოდა რომ არც ფიქრობდი რომ თუ ვინმე სხვა მიცოდა. Რა ვიცი სხვა კაცი იყო სხვანაირად მოწამეობრივად იცხოვრა მოწამეობრივად აღესრულდა. Აი როდესაც აიგზალა ეკლესიებში გახსოვთ აი პანდემიის გამო ვისლო მე მას ვუთხარი რომ მთელი საქართველო დღეს ისეა რომ 80-85% ტაძარში ვერ მიდის. ხო ვიცით რომ როგორი სატანჯველი ეს ნებისმიერი ადამიანისთვის მათ კიდევ. მოდით მე მოვიტან წიგნ სადაც ყველა ქართული გვარია და საქართველოს მცხოვრები ყველა გვარია. Და მისგან მივიღე კურთხევა და საღამოს 10 საათიდან დილის 6 საათამდე წავიკითხე ყველა გვარი, რომ ხმამაღლა თქმულიყო გელათში. Ეს იყო ჩვენი ორი და მე დამკვიდრდა მთელი ისტორიის მანძილზე. Mama Iosebtan გამოსამშვიდობებლად გელათის ისტორიულ ტაძარში ათასობით ადამიანი მივიდა. Arkimandriti Iosebi, Gelatis istoriuli monastris ezoshi miabares mitsas. Zustad ik sadats man sulieri tskhovreba daitsqo da daasruva. Misi mogvazeobis titoeuli dghe Gelatis monastris istoriashi chaizera.